Ансамбли Шуиткаца традициებს არ ღალატობს და ამჯერად Radio Holding Fortuna-ს ორი ახალი სიმღერით ეწვია. Мухамбази და გამოდი. ეს ის ნამუშევრებია, რომლის რადიო პრემიერაც Radio Fortuna-ში შედგა. Როგორც ყოველთვის, ჩვენ ყველა სიმღერას ვაპრემიერებთ Radio Fortuna-ში, თქვენ Holding-ში აუცილებლად ეს ტრადიცია ესეთია, როგორ 20 წელია ეგრძელდება ყველა პირველი ბოლ ნამუშევარი მოგვაქვს თქვენთან და ესეც გახლავთ შვიდკაცას ბოლ ნამუშევარი. ორივე ძალიან თბილი და გემრიელად ნამღერია და სამღერი. და არ ვიცი ჟანრი რადგან სხვადასხვა არის, ჟანრს გააჩნია. გამოდი შესანიშნავია, кай ხასიათზე მოგიყვანს და მუხამბაზი კიდე ყველა შეყვარებულ ადამიანს გულზე მალამოთ მოეფინება და სიმღერა სახელწოდებით გამოდი ზურაბ მახნიაშვილის სტუდიაში მისივე არანჟირებით ჩაიწერა. მეორე სიმღერა, რომელიც შვიდკაცამ წარადგინა, მუხამბაზის სახელწოდებითაა ცნობილი. ამ სიმღერის ახლებული ვერსიის ჩაწერის იდეა კი ნოდიკო მეტრეველს ეკუთვნის. ჩვენ ჩვენებური ინტერპრეტაციით შევთავაზეთ ქართულ მსმენელს. ეს არის გოგი ცაბაძის შესანიშნავი სიმღერა. სოლისტი გახლავთ დავით ნოზაძე. იმედი გვაქვს, რომ მოეწონება ჩვენ მსმენელს ეს ჩვენი შეთავაზებული ჩვენივე ინტერპრეტაციით ეს სიმღერა. Ансамбл Швидкацас ახალი წლის ღამე უკვე დაგეგმილი აქვს. 31 დეკემბერს მას შემდეგ, რაც ტრადიციულად Radio Holding Fortuna-ს ეწოვიან და დაბადების დღეს მიულოცავენ, დათუნა სირბილაძესთან ერთად მრავალფეროვანი პროგრამის წარსდგებიან მსმენელის წინაშე. შვიდკაცასთვის ახალ წელთან ერთად არანაკლებ მნიშვნელოვანი დღესასწაულია შობა. როგორც გავიგეთ, შობის ღამეს ანსამბლის წევრები ტრადიციულად სამების საკათედრო ტაძარში გალობენ. 18 წელი შეგვისრულდა, რაც ჩვენ ეკლესიაში გალობთ, მგალობლებად ვითვლებით. 15 წელი შეგვისრულდა, რას მიწმინდესობასთან გალობთ სამების საკათედრო ტაძარში და მადლობა მინდა შვიდკაცას ბიჭებს გადაუხადო თითოეულ წევრს, რომ ახერხებენ ის შაბათი კვირა, რაც ოჯახისთვის არის გამოყოფილი, რომ დღემდე ეს 18 წლის განმავლობაში ერთი შაბათი კვირა არ ყოფილა, რომ არ მოგვეხერხებინოს და გალობის გარეშე დარჩენილიყავით. როგორც ბიჭებმა აღნიშნეს, ახალ სიმღერებზე დიდი მედებს ამყარებენ და არც იმას გამორიცხავენ, რომ წლის საუკეთესო სიმღერის ტიტული ყოველწლიურ მუსიკალურ დაჯილდოების ცერემონიაზე ოქროს ტალღა შესაძლოა განახლებული სიმღერებიდან რომელიმე ერგოს.